მუსიკას და ახლექთ. გუშინდელს დღევანდელს ვნახოთ რა იქნება ზეგ. საერთოდ ვინა ვარ და რას გერჩით თქვენ? ვერ ვიტან კაბინეტს საათის ნაბიჯებს, სამდეებზე გაწყობილ ბანკეტის მაგიდებს. მე ვიცნობ ქალს, ყოველ დღე ელოდება ქმარს. მე ვიცნობ ქალს, მას შეყვარებულიც ყავს და ეს მხოლოდ იმისთვის, რომ ნუ განვრჩით სხვას. გავახელ თვალს, ვიფსქვნი პირჯვარს და ღვთაებისკენ დავყვები გზას. შევხვდები მდვრალს, გადარეულსა და ლანს. წუთით გავჩერდები, მოასვენებენ კაიფში ძმას. შევხვდები ქალს, გულიდან მოვიგლეჯავ და ვაჩუქებ ვარდს. მე მოხუცებულს მათხოვარ და რა თქმა უნდა გადასახდელ ვალს, მეფის ქალაქს და ბატონის წყალს. ოთახი ჩირჩილის ფეფლებით ივსება, დღეები კალანდარზე ფურცლებად იხევა. ჩვენი ცხოვრებაც ულამაზეს ნაკადულად გადაიქცევა და წლებთან ერთად ნაკადულებში ლერწამი იზრდება. ერთი ძმა ტყვის ქვეშ, მეორე კიბის ქვეშ. მე ხან ხემალზე ვარ და მგონია ვიქექები პალმის ქვეშ. მითხარით რა ხდება? დღეები კალანდარზე ფურცლებად იხევა, სიმართლეს ესვრიან, ბოზებს არ ერჩიან და ოთახი ჩირჩილის ფეფლებით ივსება. ქალაქში ერთგულები დარჩნენ ფეხურები, უფულოდ კაცები სკოლამდე აცილებენ დედებს ბავშვები. ქუჩა ცევად არ იწევს, რა ეშველება ხვალინდელ დღეს? გული მწყდება რომ იაღოველები ვერ გაფრინდნენ წელს. მითხარით რა ხდება? დღეები კალანდარზე ფურცლებად იხევა. თეთრი სიკვდილით მეგობარი ხელებში მიკვდება და ოთახი ჩირჩილის პეპლებით ივსება. გაფითრდა ვერ ხვი, ელვარებს ვერ წყლი და სადაც გადაუფრენ შემს ნაკადულს თეთრი მტრედი. ვხედავ ყველა დღეს ვინც სად მადგინა, მათ მით უმეტეს ვინც არასოდეს არსად გამწირა. სიკეთისათვის რომ არ დაფიქრდა და ალბათ ამიტომაც ვერ ხვიც გაფითრდა, ვერ ხვიც გაფითრდა. ოთახი ჩირჩილის პეპლებით ივსება, დღეები კალენდარზე ფურცლებად იხევა. ჩვენი ცხოვრება ულამაზეს ნაკადულად გადაიქცევა და წლებთან ერთად ნაკადულებში ლერწამი იზრდება, ოთახი ჩირჩილის პეპლებით ივსება. ბრავო პაპა ჯან.